ასოციაციას, რომელმაც აღნიშნული თანხა ხელისუფლებას გადასცა. ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომელიც საქართველოში პოლიტიკური კრიზისის დასრულებისა და 19 აპრილის შეთანხმების შესრულების მიზნით გადაიდგა. გვაქვს მოლოდინი, რომ ეს ნაბიჯი ხელს შეუწყობს პარლამენტის ყველა არჩეულ წევრს, რომ შეთანხმება შეუერთდეს და მის განხორციელებაში შეიტანოს წვლილი საქართველოს, მისი მოქალაქეების, ევროკავშირის, საქართველოს ურთიერთობებისა და საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის ინტერესებიდან გამომდინარე. ამ განცხადებით ევროკავშირმა მელიას პატიმრობას წერტილი დაუსვა. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ციხეს არა ამნისტიის, არამედ გირაოს მეშვეობით ტოვებს. ნიშნავს თუ არა ევროკავშირის მიერ გადახდილი გირაო იმას, რომ მელიას საპატიმროდან გამოდის როგორც აღიარებული პოლიტპატიმარი. პოლიტპატიმარს არ არქმევენ, მაგრამ რა თქმა უნდა ნიშნავს და საბუთი, რომ მისი გირაო არც მეტი არც ნაკლები ევროკავშირმა გადაიხადა, რეალურად სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ ნიკა მელია, დაპატიმრებული ოპოზიციის ლიდერი, გამოდის როგორც პოლიტიკური პატიმარი. ეს ასე შეგვიძლია მოვთარგმნოთ სახელმწიფოზე შტურმის და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მუხლით აღზრულ საქმეზე, რომ გირაოს ევროკავშირი გიხდის, ეს უკვე ხელისუფლების დიაგნოზია. ასეთი იყო დღეს მელიასთან შეხვედრის შემდეგ ციხიდან გამოსული კახა ოქრიაშვილის პირველი კომენტარი. კახა ოქრიაშვილი გახსნის სწორედ გამოშვებას 2 წუთში, მანამდე კი გეტყვით, რომ ბოლო ინფორმაციით საიამ პროკურატურას 17 საათსა და 42 წუთზე გადაუგზავნა გირაოს გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტი, თუმცა როგორც პროკურატურაში ტევ პირველს განუმარტეს, შუამდგომლობის გადაგზავნა სასამართლოს კანცელარიის დაკეტვის გამო ვერ მოესწრო. მელიას ადვოკატებს კი პროცესის ჩანიშვნის შესახებ სასამართლოდან ზარი ჯერაც არ მიუღიათ. კახა ოქრიაშვილს მივესალმები, ღამე მშვიდობის ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ დღეს ბრძანდებოდით ციხეში ნიკა მელიასთან, მოინახულეთ პატიმარი მელია და ზუსტად იმ წუთებში, როდესაც თქვენ მასთან იყავით შესული, ეს ინფორმაციაც გავრცელდა. თქვენი შედარება გავიხსენე ახლა, რაც გააკეთეთ ციხიდან გამოსვლის შემდეგ, რომ ის რომ ევროკავშირი იხდის გირაოს თანხას, ეს უკვე ხელისუფლების დიაგნოზიაო. თვითონ ნიკას რეაქცია როგორი იყო გირაოს თემაზე და რა გითხრათ მან, თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ და ჩემთვის ძალიან საინტერესოა ერთი რამ. 2 კვირის წინ მე ჩავწერე მასთან ინტერვიუ ციხიდან, სადაც ნიკამ განმარტა, რომ ევროკავშირის გირაო პირველად როცა მას შესთავაზეს, ამ გირაოს მოყვა დათქმაო, ასე ამიხსნა მაშინმე ნიკამ, რომ გამოვიდოდი, მაშინ უნდა დაგვეჭირა მხარი ამნისტიის კანონისთვისაც. რაღაც მსგავსი ხომ არ გითხრათ თქვენც? არა, ამაზე საუბარი არ ყოფილა. ჩვენ რო შევედით ციხის ტერიტორიაზე, იმ მომენტისთვის ევროკავშირი ჯერ გადახდილი არ ქონდა. გირაო რო გამოვედით, მაშინ გავიგეთ ამის შესახებ. ჩვენ ქონდა საუბარი ყველაფერზე და ჩვენც აღვნიშნეთ და ნიკამაც აღნიშნა, ჩვენ უთხარით, რომ რაც არ უნდა მოხდეს ამის შემდეგ, უკვე ნიკას ღირსება გამოსვლასთან დაკავშირებით არანაირად არ ილახება. ეს იყო მთავარი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა აჩვენა ქართულ ოცნებას, საზოგადოებას, რომ შიში არის გატეხილი და დაძლეული, რომ არავის არ ეშინია წავიდეს და ჩაჯდეს ციხეში. დღეს ქართული ოცნება თავის ოპონენტებს, პოლიტიკურ ოპონენტებს ამით აშინებდა, რომ აი დაგიჭერთ საქმეები აღზრული უამრავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნიკა მელიამ აჩვენა, რომ ოპოზიციას არ ეშინია დაჭერები. ბატონო კახა, ხომ არ გისაუბრიათ ნიკასთან მისი გამოსვლის შემდეგ აპირებს თუ არა იგი პარლამენტში შესვლას, იმიტომ რომ სააკაშვილმა საკუთარ გუნდს მოუწოდა, თქვენ ჩემზე კარგად იცით ალბათ ეს, რომ როდესაც მელია უკვე პატიმარი აღარ იქნება, ხელი უნდა მოეწეროს შეთანხმებას, რომელიც ევროკავშირის მედიაციით დაიდო ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. შესაბამისად გაჩნდა ვარაუდიც, რომ ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობა კონკრეტულად შევა პარლამენტში და დღეს სხვა შორის ვიოლა ფონ კრამონის განცხადება წავიკითხე, ვიდრე ეთერში შემოვიდოდი უпроსწორედ 6 საათისკენ, სადაც ის ამბობდა, რომ აი ეს გადახდილი გირაო უკვე უნდა იყოს ერთგვარი გზა იმისათვის, რომ ყველა პოლიტიკური ძალა შევიდეს პარლამენტში და იქ გააგრძელოს მუშაობა. აი ხო არ გისაუბრიათ ამ თემებზე ნიკასთან და თავადაც ხომ არ აპირებს პარლამენტში შესვლას?
მე ვფიქრობ, ნიკა, რომ გამო ამასთან დაკავშირებით დისკუსია გვექნება, არის აზრთა სხვადასხვაობა ამასთან დაკავშირებით. ბატონმა სააკაშვილმა კი არა მოუწოდა თავის თანაგუნდელებს შევიდნენ პარლამენტში, არამედ მოუწოდა განიხილონ შესვლა და თქვა, რომ ეს ცუდი არ იქნებოდა და განიხილონ ეს შესაძლებლობა. მე თვითონ უსმენდი მას, როდესაც ეს მან განაცხადა და მას არ უთქვია, რომ თქვენ უნდა შეხვიდეთ პარლამენტში, მან თქვა, რომ განიხილეთ შესვლა. მე ვფიქრობ, რომ უნდა განვიხილოთ შესვლა, იმიტომ რომ მარტივი ლოგიკაა, თუ ჩვენ არ შევდივართ პარლამენტში, მაშინ ვიღებთ თუ არა ჩვენ მონაწილეობას ადგილობრივ არჩევნებში. აქედან გამომდინარე, ეს პირველი არგუმენტი იქნება იმ შეკრებაზე და როგორც გადაწყდება. მე ჩემი აზრი შემიძლია მოგითხრათ, რომ მე ვთვლი, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ პარლამენტში, ოღონდ სრულფასოვნად არ უნდა ჩავერთოთ პარლამენტის მუშაობაში, უნდა ჩავერთოთ მხოლოდ იმ საკითხებში, რომლებიც არის აღნიშნული იმ 5 პუნქტიან გეგმაში. აი მე კი გეტყოდით, რომ მე რომ ვიყო თქვენს ადგილას, ანუ გულისხმობ პოლიტიკურ გუნდს და ვიყო მით უმეტეს ამ გუნდის თავმჯდომარე, რომელსაც ორჯერ მოუხსნეს იმუნიტეტი და რომლის დაჭერასაც ორჯერ მიაჭირეს, მისცეს უпроსწორედ ხმა უმრავლესობის წევრებმა, მე აუცილებლად შევიდოდი ჩემს გუნდთან ერთად და მარტო იმ 5 საკითხზე კი არა, აი ყველა საკითხზე ძალიან მკვეთრი ოპონირება მექნებოდა ხელისუფლებასთან. საერთოდაც მე ჩემი პოზიცია ყოველთვის ვეუბნები ყველა რესპონდენტს, რაშიც არ მეთანხმებიან ოპოზიციის ლიდერები, რომ ბოიკოტი არ იყო ჩემი აზრით სწორი, მაგრამ ეხლა როცა უკვე ნახევარი ოპოზიცია პარლამენტში არის შესული, რატომ ფიქრობთ, რომ თუ შეხვალთ მხოლოდ იმ 5 საკითხზე უნდა მიიღოთ მონაწილეობა და დანარჩენზე არა. მაშინ რა აზრი აქვს, რატომ შედიხართ? ნახეთ ინგა, ბოლო 9 წლის მანძილზე ჩვენ ერთ ადგილზე ვდგავართ, ქვეყანა წინ არ მიდის. თავარი ამ საკითხებში ხო არ იყო ნიკას გამოშვება, რურუას გამოშვება ციხიდან, თავარი არის რიგარეში არჩევნები, თავარი არის ხელისუფლების შეცვლა, იმიტომ რომ არჩევნები გაყალბდა და არჩევნები უნდა ჩაინიშნოს ახლიდან. 9 წელიწადია ჩვენ წინ არ მივდივართ. ეხლა მიდის ამნისტიის კანონი, ხან ესეთი ვეტო დაადო ადმინისტრაციულ კოდექსს, ქალბატონმა პრეზიდენტმა თუ არ დაადო და გადატანილია ყურადღება ყველა ფერზე ეკონომიკურ პრობლემების გარდა. ჩვენი ეკონომიკა არის ჩამოშლილი, ხალხო. ჩვენი ხალხი შიმშილობს და ტელევიზიებიდან პარლამენტში არის ერთი და იგივე სცენა. ამ ოპოზიციურმა პარტიამ ესეთი განცხადება გააკეთა. ბატონმა კობახიძემ ეს უპასუხა და ასე შემდეგ და ხალხი შიმშილობს. ხო და მაგიტომ გეუბნებით, ბატონო კახარო, ჩემი აზრით, ოპოზიცია უნდა იყოს სრულფასოვნად პარლამენტში, ხალხი რომ შიმშილობს და ასეთი მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა რო გვაქვს და ასეთი სიმძიმე რომ აწევს თქვენს ამომრჩეველსაც ტვირთად, ანუ იმ 5 საკითხზე სასაუბროდ კი არ უნდა შეხვიდეთ, ჩემი აზრით, აი ამ პრობლემების გამოწვევის გამო უნდა შეხვიდეთ. რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ. ჩვენ უნდა შევიდეთ პარლამენტში, რომ მოვახერხოთ ჩვენი დასავლელი პარტნიორების ჩართულობით, გავაკეთოთ რეფორმა, რეალური რეფორმა, სასამართლოს რეფორმა და საარჩევნო სისტემის და ადმინისტრაციის რეფორმა და ჩაინიშნოს ახალი არჩევნები. 9 წელიწადია ეს ხელისუფლება არის ხელისუფლებაში და 9 წლის თავზე ორი გადაწყვეტილება მიიღეს. ერთი, რომ ჩვენი მოქალაქეები უნდა წავიდნენ გერმანიაში სატაცურის საკრეფად და მეორე, დაიქირავეს ერთი კონსულტანტი, რომელმაც უნდა ამოწიოს ჩვენი ეკონომიკა. ეჭვი მეპარება. მათ არ შეუძლიათ ეს გააკეთონ. პოლიტიკა არსებობს, იმიტომ რომ ეკონომიკა გაიზარდოს და ხალხი წინ წავიდეს. ხალხს გაუჩნდეს იმედი უკეთესი ცხოვრების. და ეს არ არის ამ ქვეყანაზე. იმიტომ არსებობს ოპოზიცია, პოზიცია და პარლამენტი, საერთოდ რომ ეს უზრუნველყოს. 9 წელიწადია ეს ვერ გააკეთეს. ამიტომ ესენი უნდა წავიდნენ, უნდა გადააბარონ ახალ პოლიტიკურ კოალიციას. როგორ ბატონო კახა, აი მიხარით როგორ ეხლა ოპოზიციაში კი უკვე მწვავე დაპირისპირება, ხო? აი დღეს 6 საათზე ჩემი ერთ-ერთი სტუმარი იყო, მაგალითად გიორგი ვაშაძე, რომელმაც თქვა, რომ ის ამ მოახლოებულ არჩევნებში მხარს არ დაუჭერს ნაციონალური მოძრაობით წარმოდგენილ კანდიდატს. ანუ ოპოზიციაში უკვე გახლეჩილია ყველაფერი, ორად გაიყო, შეიძლება ითქვას, თუ მეტად არა.
არა ოპოზიცია და აი რანაირად ორად როგორ გაიყო ალბათ ერთ ნაწილს 99%-ია და დანარჩენს 1. ალბათ ორად ესე იყოფა. ანუ ამომრჩეველთა რაოდენობას ითვლით ეხლა თქვენ ამომრჩეველთა რაოდენობით ვიძახი ზუსტად და ნახეთ ოპოზიცია ერთიანი არასდროს არ ყოფილა 2012 წლიდან მე არ მახსოვს რომ ის ყოფილიყო მონოლიტური ოპოზიცია რაღაც შეკრული დიდი პერიოდის მანძილზე. როგორც წესი ოპოზიცია ერთიანდება ხოლმე ერთ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და მალევე იშლება. ეხლაც ესე მოხდა, მაგრამ საქართველოში დღეს არის ჩამოყალიბებული პოლიტიკურ სპექტრში რეალური ოპოზიცია და ცრუ ოპოზიცია, ფსევდო ოპოზიცია. როგორც არის მოქალაქე, როგორც არის ევროპული სოციალისტები და გირჩის ნაწილი და ასე შემდეგ. ისინი პრაქტიკულად არიან განუყოფელი ნაწილი ოცნების, ხო? აი ბატონი ვაშაძეც მგონია, მე ეჭვი მეპარება, რომ ის არის ოპოზიციონერი. მისი ბოლონდროინდელი განცხადებები იგივე, რომ ის არ დაუჭერს ხარჯს და პრაქტიკულად პედალირებას უკეთებს ოპოზიციის ერთობას და ასე შემდეგ და მისთვის ჭეშმარიტება არაა, რომ ძალა ერთობაშია და გათიშე და იბატონე, ესაც მისთვის ჭეშმარიტება არ არის, პირიქით არის, ხო? მისთვის ჭეშმარიტება. გამოდის რომ მე ვეჭობ რომ ის არის ოპოზიცია. ანუ თქვენ რას ეჭობთ რომ ვაშაძე გარიგებულია ოცნებასთან ამას ამბობ? მე არაფერს არ ვიზახი და მე მისი განცხადებები ცხადყოფს რომ ეს განცხადებები ემსახურება ოპოზიციის დასუსტებას და ოცნების არ ვიცი უფრო ოცნებისთვის სიამოვნების მინიჭებას. მოდით ესე დავარქვათ. კარგით, ბატონო კახა და ბოლო ისე რომ იცით რა არის, მე ამაში ტრაგედიას ვერ ვხედავ. ოპოზიცია არის ძლიერი, ის ნაწილი ოპოზიციის, რომელიც არის შეუვალი, რომელიც არის ღია, ესა ვართ ჩვენ ვართ ბლოკი, რამდენიმე პარტიისგან შემდგარი და მე ვფიქრობ, რომ დღესაც ვთქვი და უნდა გავიმეორო, ჩვენ ჩამოვიშორებთ იმ რბილს ოპოზიცია და ისე შევალთ რბილი რა არის, რბილში რა იგულისხმება? რბილი არის აი ეს ნაწილები, რომლებიც ბოლო მომენტში არაორდინალურ გადაწყვეტილებებს იღებენ. თუნდაც და ესეთ განცხადებებს აკეთებენ, როგორ განცხადებებსაც დღეს და გუშინ წინ აკეთებს ბატონი ვაშაძე. კი ბატონო. რბილი არის აი ის ფსევდო ოპოზიცია, რომელიც ოპოზიციად მე არ მიმაჩნია. კი ბატონო, მადლობა ბატონო კახა და ხომ არ იცით დაახლოებით როდისთვის ელოდებიან პარტიაც და ადვოკატებიც ნიკას გამოსვლას თუ არანაირი ინფორმაცია არ გაქვთ, იმიტომ რომ ჩვენს ჯერ არ ვიცით, აი დაკეტილი კანცელარია დასახელდა მიზეზად მიუხედავად იმისა, რომ 17 საათსა და 42 წუთზე გადაიგზავნა საიასგან შესაბამისი საბუთეი პროკურატურაში. ხომ არ იცით როდის უნდა ველოდოთ მის გამოსვლას? კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს, ინგა, მაგრამ მე თქვენ გეთანხმებით, რომ ეს არის საათების ამბავი. მე ვფიქრობ, რომ ან ხვალ ანზე ნიკა მელია იქნება თავისუფლებას. ძალიან კარგი, მე ძალიან გამიხარდება ნიკას გამოსვლა ციხიდან, იმიტომ რომ ამას სულ ვამბობ პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ 20 ივნისის გამო ნიკა მელია იყოს საპატიმროში და ადამიანები, რომლებმაც თვალები დასთხარეს ახალგაზრდებს, აქციის მონაწილეებს, ამ ადამიანებს არ შეეხოთ პასუხისმგებლობა. ეს ჩემთვის წარმოუდგენელია და თანაც რა ვქნა, მე მიმაჩნია, რომ ეს არის პოლიტიკური პატიმრობა და ამას ვამბობ ხაზგასმით ნიკა მელიაზე, ასე რომ მალე გამოვა ალბათ ის და უკვე სტუდიაში მოგვეცემა შესაძლებლობა მასთან საუბრის. თქვენ წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა ბატონო კახა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დაგემშვიდობებით. კახა ოქრიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე. მანამდე კი მივესალმები ლელო საქართველოსთვის ლიდერს მამუკა ხაზარაძეს. მამუკა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება, როგორ ფიქრობთ, რატომ მაინც და მაინც შაბათ დღეს მოხდა ასეთი დაჩქარებული ტემპით, როდესაც დასვენების დღეა, როდესაც ბანკებიც არ მუშაობენ, ევროკავშირის მხრიდან აი ამ სწრაფი ტემპით გირაოს თანხის ჩარიცხვა. ხომ არ უნდა უკავშირდებოდეს ეს რაღაცას, რაც ჯერ ვერ გავიგეთ ჩვენ, რომ აი სწრაფი ტემპით უნდა გამოვიდეს მაინც და მაინც ნიკა ორშაბათამდე ან ყველაზე გვიან ორშაბათს? არა, ეს არ არის მთავარი ინგა, ეს არის სუფთა ტექნიკური საკითხი, იმიტომ რომ ეს ფონდი ეძებდა ადგილობრივ ორგანიზაციას, როგორ გაეტარებინა ადგილობრივ ორგანიზაციაზე ეს თანხა და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად ტექნიკური საკითხი და შეიძლება მომხდარიყო გუშინიდან გუშინ წინ.
თქვენ იცით რომ ეს საკითხებს დრო მიაქვს. აქ თავარი ეს არ არის, თავარი არის ის რომ ქართულმა ოცნებამ როგორც ამას ვამბობდი მე და როგორც ამბობდა მას ლელო მიიღო გალაწუნება სერიოზული ევროკავშირის ფონდმა მიიღო გადაწყვეტილება პოლიტპატიმრის გირაოს გადახდის და აქ არის ყველაზე მთავარი კითხვა ის რომ ჩვენ რასაც ვამბობდით ზუსტად იმ სცენარით მიდის ყველაფერი ჩვენი ხელმოწერით 19 აპრილს პრეზიდენტ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით ჩვენ უკვე ორი პოლიტპატიმარი გამოვიყვანეთ საპრობილედან ეს არის სერიოზული გამარჯვება ეს არის სწორედ იმ ერთი მნიშვნელოვანი პუნქტის შესრულება და ასევე შევასრულებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ საქართველოს ის კურსი და ის დოკუმენტი რომელიც გააფორმა პრეზიდენტ მიშელის პატრონაჟით მიიყვანოს ბოლომდე ეს არის ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომ ეხლა მე მოუწოდებ მე გახსოვთ რომ ვიყავი საპრობილეში და მოვინახული ნიკა მაგრამ კომენტარი არ გამიკეთებია შეგნებულად მე მაშინ ვთქვი რომ ნიკამ ისაუბროს როცა იგი გამოვა მე არ ვჩვევია ესეთი რაღაცები რომ ესე თქვა რაღაც გარეთ გამოვიტანო და რაღაც ქულები დავიწერო იმ შეთანხმებაზე თუ ურთიერთგაგებაზე რომელიც იქ იყო მაგრამ გაგება ეხა შემიძლია თამამად თქვა რომ გაგება იყო იმასთან დაკავშირებით რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა ჩაერთოს საპარლამენტო საქმიანობაში იმისათვის რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია იმიტომ რომ ის ამნისტია რომელსაც ოცნება თავს გვახვევს არის მიუღებელი ამისათვის შეიტანა ოპოზიციამ საპარლამენტო ოპოზიციამ ალტერნატიული კანონმდებლობა და ასევე ლელომ მოითხოვა საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შექმნა იმიტომ რომ ამნისტია არის ერთი საკითხი მაგრამ საზოგადოება უნდა იცოდეს ვინ რა დააშავა ვინ რა ჩაიდინა 20 ივნისს და შესაბამისად ერთხელ და სამუდამოდ სწორი პოლიტიკური შეფასება მივცეთ ამ მოვლენას აქედან გამომდინარე პროცესები მიდის ნორმალურად მიდის ასე თქვა ცოტა დაგვიანებით მაგრამ მაინც მიდის იმ მიმართულებით გაგახსენებთ ჩემს სიტყვებს რომ სიმტკიცე და მოთმინება გვჭირდება და სწორედ ამ სიმტკიცით და მოთმინებით ჩვენ ამ პროცესს მივიყვანთ ბოლომდე. ბატონო მამკა, აი მე მინდა უბრალოდ წაგიკითხოთ, რას ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, აი მაგალითად სოციალურ ქსელში შალვა პაპუაშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ასეთ რამეს წერს, ნიკა მელიამ ვერ დამიჭერთო, დაიჭირეს, ვერ გადამიხდითო, გადაუხადეს, ამნისტიაზე ვერ დამითანხმებ თუ არც მაგაზე იტყვის უარსო და ასე შემდეგ, საკმაოდ ვრცელი არის მისი აი ეს პოზიცია, ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელში მელიასთან დაკავშირებით და ამბობს რომ ოპოზიციის წევრები 6 თვე ტყუილს ყვებოდნენ გაყალბებულ არჩევნებზე 3 თვე ტყუილს ქართველ ბრჭყალებში ნელსონ მანდელაზე მოკლედ ხელისუფლებამ ხომ უпростоრეთ ხელისუფლებამ კი არა აი ნიკა მელიამ თქვენთან საუბრისას როცა თქვენ მასთან ბრძანდებოდით ციხეში როცა ბადრი ჯაფარიძე იყო მასთან შესრული ციხეში ხომ არ გითხრათ რაიმე ასეთი დათქმა ხომ არ მიიღო მან შეთავაზებად რომ გირაოს გადახდის შემთხვევაში ოპოზიციას უნდა დაეჭირა მერე მხარე ამნისტიისთვის არა ესეთი საუბარი არ ყოფილა ჩვენ თვითონ ვეწინააღმდეგებით ამ ოცნების მიერ წარმოქმნილ პროექტს და ეს ნათელია ის ჩანაწერები რომელიც გაჩნდა ოცნების კანონპროექტში არის მიუღებელი ჩემთვის პიროვნულად ჩვენი პარტიისთვის პარლამენტში შესული ოპოზიციისთვის კიდევ ვიმეორებ ამისათვის ჩვენ ბატონი შალვა შავგულიძეს მომზადებული კანონპროექტი დავარეგისტრირეთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გვესმის რომ უმრავლესობა ოცნების მხარეს არის მაგრამ ესეთი ტიპის დოკუმენტი თუ მიიღო ოცნებამ ეს იქნება მათი პასუხისმგებლობა ეს იქნება პრაქტიკულად თავზე ლაფის დასხმა ეს იქნება უპატივცემულობა იმ ახალგაზრდების და იმ ძალადობის გამართლება რომელიც 20 ივნისს მოხდა ამიტომ აქ საკმაოდ სერიოზული პასუხისმგებლობის აღება იქნება საჭირო ოცნების მხრიდან პრინციპში როცა შუბლის ძაღლი გაწყვეტილია მათ ეს არ უჭირთ მე გამახსენდა ახლა 20 ივნისის მერე დაპირება რომ
ჩატარდებოდა პროპორციული სისტემით არჩევნები და მე მახსოვს იქ დეპუტატები, რომლებიც მაშინ დეპუტატებმა რომელმაც ჩააგდეს ეს პროპორციული არჩევნები. დღეს ჩვენ სხვა საქართველოს გვექნებოდა 20 ოქტომბრის არჩევნები, რომ ჩატარებული იყოს სულად პროპორციული. მაგრამ ეს ალკე თემაა, ამიტომ მე მინდა ერთი კითხვა დავუსვა იმ ადამიანებს, უკვე დღეს ვსვამნი ამ კითხვას, ძალიან მკაფიოდ იმ ადამიანებს, რომლებიც აი გუშინდელ დღემდე და თუნდაც დღევანდელ დღემდე ფულის ჩარიცხვამდე იძახოდნენ, რომ რატო შევიდა ოპოზიცია, რატო მოაწერა ხელი. კითხვა მაქვს, ჩვენ რო არ მოგვეწერა ხელი და არ შევსულიყავით, ორი პოლიტპატიმარი იქნებოდა გარეთ? ძალიან მარტივი კითხვაა. ესე სხვის ხარჯზე საკითხების გადაწყვეტა, მე ამ ხალხის ესე თქვა დამუნათება და მე დღეიდან ახლა უკვე დღეს მესმის აბსოლუტურად სხვა რაღაცა. დღეს მესმის პოლიტიკოსების გამოსვლა, რომლებიც ამბობენ, რომ აი ევროკავშირის გირაო თურმე რა მნიშვნელოვანია, თურმე ეს არის აღიარება პოლიტპატიმრის მელიას და ასე შემდეგ. არ არის ეს ასე. ეს ესეა, მაგრამ ვინ მიიყვანა, რა ხელშეკრულებაზე ხელმოწერა მიიყვანა ეს მდგომარეობა, ამაზე პასუხი ხო უნდა იქნას დათლად. ესე ხო არ შეიძლება. ესე საზოგადოება ხო ესე თქვა განათლებულია და ციგნიერია, ხო? ესე ხო არ შეიძლება რომ ერთი დღეს ილაპარაკო და მეორე დღეს მეორე ილაპარაკო, ხო? მე ხა სიმართლე გითხრათ, თავს ვიკავებდი ამდენი ხანი ამ პასუხის გაცემაზე, მაგრამ დღეს რადგანაც ნიკა მელიას გირაოს გადახდა მოხდა, ეს არის ზუსტად იმის შედეგი, ხას უსვამ, ზუსტად იმის შედეგი, რომ ოპოზიციის ნაწილმა ლელოს აქვს ლომის წილი მიღებული ამ პროცესში და თქვენ იცით რომ გირაოს გარდა ჩვენ თავდებობის ხელწერლებიც კი ავიღეთ. ბრიუსელში როცა იყავით ევროპარლამენტში. ამას იმიტომ კი არ ვაკეთებთ, ინგა, იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას რამე რევერენს უკეთებთ. ამას იმიტომ ვაკეთებთ, მე რო შევედი ნიკასთან პირდაპირ გეტყვით, ეხლა არაფერი დასამალი არ არის, როგორც თბილისელ კაცს დაველაპარაკე და ყველა გაჭირებული ადამიანი და არასწორად დაჩაგრული ადამიანის გვერდში ვარ მე ბავშვობიდან ესე ვიზრდები რა. ამიტომ მე მამუკათ, როგორც თბილისელს იქნებ ეს გამიმარტოთ. ეს ნიშნავს ადამიანობას, ეს ნიშნავს, როცა ადამიანს ჩაგრავენ სამართლოდ ქართველი კაცი უნდა დაუდგეს ქართულ კაცს გვერდზე. სამხედროელი არ დაუდგებოდა მაგალითად თბილისელს გვერდით. არა, მინდა რომ ეს განმიმარტო უბრალოდ მაინტერესებს. ინგა, არანაირი იმის გარეშე უბრალოდ სამტრედიელი ვარ მე წარმოშობით. არა, თუნდაც რავი გახელი, ანუ მნიშვნელობა არა. ქართველი კაცი, მაგი მაკრედულობა ჭირდა. სორად გამიგეთ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, როცა უსამართლოდ იჩაგრება ადამიანი და თან ის იჩაგრება სახელმწიფო მანქანის მიერ, რაც არის ყველაზე ცუდი რამ. ხო, იქ აუცილებლად უნდა დადგე ამ კაცის გვერდზე. ამიტომ ჩვენ ამ პროცესში მივიღეთ კიდევ მეორე მივიღეთ სერიოზული ესე თქვა ძალისხმევა ჩავდეთ ამ საქმეში. ეხლა რისი თქმა მინდა რა? ეხლა იმაზე ლაპარაკი და თავდასხმა ამ ხელშეკრულებაზე არის პირდაპირ ლაპარაკობ ანტიევროპული გზის ესე თქვა გზაზე თავდასხმა. შარლ მიშელის დოკუმენტზე თავდასხმა არის ჩვენი ევროპული არჩევანის წინააღმდეგ წასული თავდასხმა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დავანებოთ თავი ახლა ჩვენ სულ რაღაც პატარა საკითხებზე გავდივართ, მაგრამ გლობალურად ესეა საკითხი. დღეს ჩვენ არჩევანის წინაშე ვდგავართ და ჩვენ ხელი ჩავკიდა ევროკავშირმა, ისე ჩავკიდა, როგორც არასდროს ჩაუკიდია ხელი და ჩავკიდეს პირველმა პირებმა და ამ ხელშეკრულების იმპლემენტაციაზე აიღეს პოლიტიკური და კარიერული პასუხისმგებლობა და ამ დროს ამ ხელშეკრულების დამონათება მიდის სხვადასხვა მეთოდებით, მიდის იმ ოპოზიციონერების ესე თქვა დამონათება, ვინც ხელი მოაწერა და ვინც უკვე პირველი შედეგი დადო, ეს რურვას გამოშვება თითქოს გაქრა იმიდან, თითქოს არც არსებობდა ერთი პოლიტპატიმარი. ეხლა მელიას თემაც გაქრება ხვალიდან, თითქოს ამაზე შრომა და პასუხისმგებლობის აღება არ იყო აქამდე საჭირო. ამიტომ მე ყველას მოუწოდებ, მეგობრებო, მოდით წინ გავიხედოთ ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფოს საკითხებისკენ, როგორ გამოვიყვანოთ ეს ქვეყანა ამ ძალიან ჩიხური მდგომარეობიდან. ეხლა არის საჭირო პარლამენტში მუშაობა იმისათვის, რომ შარლ მიშელის დოკუმენტი, სასამართლო რეფორმა, საარჩევნო რეფორმა იქნას სასწრაფო წესით მიღებული და ესა გვაქვს უნიკალური შანსი, პირველი ტალღა, მეორე ტალღა იძახა ყველა ხელისუფლებამ, ამ ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებამ და ეს ტალღები აღმოჩნდა ფიქცია, იმიტომ რომ სასამართლო არის ჩამოშლილი და არის პოლიტიზირებული მართლმსაჯულება მთლიანად, საარჩევნო სისტემა არ განვითარებულა და ვართ
ქვისხანაში ამ მიმართულებით და ეს არის შესაძლებელი ფუნდამენტურად თუ გვინდა რომ ახალი ტიპის ქვეყნის და ახალი ტიპის დემოკრატიაზე გადავიდეთ. აი ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ და მე მოუწოდებ ყველა ოპოზიციონერს მოუწოდებ რომ ერთმანეთთან თავდასხმას თავი დავანებოთ და ვილაპარაკოთ საგნობრივად. შედეგი დაიდო? დიახ, დაიდო შედეგი. მელია გარეთ იქნება რამოდენიმე საათში. დიახ, გარეთ იქნება. პირველი პოლიტპატიმარი რომელიც რურუა გარეთ არის? დიახ, გარეთ არის. რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? გამოიწვია ხელმოწერამ შარმიშელის დოკუმენტზე და ვინც ამაზე სხვანაირად ისაუბრებს კიდევ მეორე, იმას ესე იგი სხვა ინტერესები აქვს. სხვა ინტერესები აქვს, ანტიდასავლური ინტერესები აქვს, ამას ხმამაღლა ვლაპარაკობ. მათ შორის იმ ოპოზიციონერებს ეუბნებით, ვინც დაუშვათ აპროტესტებს თქვენ შესვლას იგივე პარლამენტში და შეთა მაგალითად გიგა ბოკერია, ნინო ბურჯანაძე და ასე შემდეგ, ანუ შალვა ნათევაშვილი და სხვები. კითხვა მინდა დაუსვა ყველა ამ ადამიანებს, დიახ, როგორ იქნებოდა მელია გამოსული გარეთ. ჩვენ რომ ხელშეკრულებაზე ხელი არ მოგვეწერა, როგორ იქნებოდა რურუა გარეთ გამოსული, როცა ჩადებული იყო პირობა, როგორც კი დავრეგისტრდებოდით ჩვენ პარლამენტში, იმ დღეს გამოიწებოდა ესე ვთქვათ შეწყალების დოკუმენტი პრეზიდენტის მიერ. და ეხლა ეს როგორ არის ხა ჰაერზე თუ ვლაპარაკობთ, უბრალოდ იმიტომ რომ ამორჩეველის გული მოვიგოთ. მოდით რა, ერთი წამით გადავდოთ ეს პოლიტიკური და პარტიული ინტერესები და ვილაპარაკოთ სიმართლე ამ ქვეყანაში. სიმართლე არის ყოველთვის ერთი და სიმართლე არის ის, რომ ვერც მელიას გირაო იქნებოდა როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა ჩვენ ხელი არ მოგვეწერა შარმიშელის დოკუმენტს და ევროკავშირი ფულს გადაიხდიდა. რა თქმა უნდა არა. რა თქმა უნდა ესე არ იქნებოდა, ხო? ყველამ, ესე იგი, ყველამ ამ საკითხზე საუბარს თავი დაანებოს ძალიან გთხოვთ რა. დაანებოს და თუ იმეს უფრო მაგარი დოკუმენტის მიღწევა შეუძლია ქუჩიდან, გავიდეს ქუჩაში და ქუჩიდან მიაღწიოს შარმიშელთან ან ევროპასთან ესე თქვა ხელშეკრულება. გაბრაზებული მეჩვენებით, მამკა, ისეთი მკვეთრი ტონით ესაუბრებით მათ, ვინც არ ემხრობოდა ამ შეთანხმებაზე. ინგა, არა, ნახეთ, ბოლო 2 კვირის განმავლობაში მოვისმინეთ ძალიან ბევრი შეურაცხყოფელი გამოსვლა რა. შეფარული, არაშეფარული და ვითმენდი ამას შეგნებულად სანამ ნიკამელია საკითხი არ გადაწყდებოდა. და ის პირობა, რომელიც მე ვთქვი, რომ ჩვენ არ დავიწყებთ მუშაობას პარლამენტში, სანამ ნიკა გარეთ არ იქნება, ეს პირობა ჩვენ შევასრულეთ და თუ დააკვირდით რა, მე და ჩემი თანაგუნდელები, რასაც ვამბობთ, ზუსტად ისე ვასრულებთ. იმიტომ კი არა რომ ესე თქვა შეცდომა არ შეიძლება მოგვივიდეს. შეცდომაც მოგვივა და ბოდიშის მოხდის თავიც აქვს, თუ ეს შეცდომა იქნება, მაგრამ ჩვენ სიტყვას რომ ვამბობთ, იმას ვასრულებთ და ჩვენ შევასრულეთ ის ხელშეკრულება. ეხა იქიდან კვირიდან ჩვენ შევალთ პარლამენტში, იმიტომ რომ ნიკა უკვე გარეთ იქნება. მე მოუწოდებ ყველა ოპოზიციონერს რომ შემოვერთდნენ პარლამენტში, არის გადამწყვეტი ბრძოლა ევროპული არჩევანისა და ჩრდილოეთ არჩევან შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ უნდა შევქმნათ საგამოძიებო კომისია და ამ ხელისუფლებას არ მივცეთ ქვეყნის ესე თქვათ ძარცვის, ნეპოტიზმის, კორუფციის და იმ საკითხების გატანის საშუალება, რომელსაც ისინი 9 წლის განმავლობაში აკეთებენ. აი ეს არის ჩემი პოზიცია. დიდი მადლობა, მამკა. არა, პირიქით, საინტერესოა ისეთი იყო ენერგიული ჩართვა ამ შუაღამისას და ძალიან მოკლე პასუხსველი ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით ლელოს ეხლა პარლამენტში შესულ ლელოს ცხადია ჭირდება დამატებითი ძალები იმისთვის რომ ფრაქცია შეიქმნას. გავრცელებული ინფორმაციაზე რას მეთქვით რომ სავარაუდოდ შესაძლებელია თქვენთან ფრაქციაში ვიხილოთ სალომე სამადაშვილი, შალვა შავგულიძე, არმაზა ხვლედიანი და მაგალითად გიორგი ვაშაძესთან დაწყვილებას რა კომენტარს გაუკეთებდით. აი ეს ინფორმაცია ვრცელდება მედიაში. მე თქვენი პასუხი მაინტერესებს. მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ფრაქცია გვეყოლება ლელოს აუცილებლად წევრების შესახებ მე არანაირ კომენტარს ეხლა არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე პატივს ვცემ. ზურა ჯაფარიძე, ახალი კი არა და ძველი გირჩი, ახალი გირჩი, ანუ ვინმე რო არ გამო. მე პატივი ვცე ყველა იმ ადამიანს, ვისთანაც ჩვენ ეხლა მოლაპარაკება გვაქვს და უახლოეს დღეებში თქვენ ამის შესახებ უკვე ერთობლივ განცხადებას ნახავთ. ლელოს ეყოლება საკმაოდ ძლიერი, პირდაპირ მინდა გითხრათ, ყველაზე კომპეტენტური, ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური, იმიტომ რომ სხვა ფრაქცია დღეს საკუთრებაში პარლამენტში არ არის, ეს იქნება მეორე ფრაქცია, ასე ვთქვათ, ოცნების გარდა და ეს იქნება ერთ-ერთი ძლიერი, თქმით უნარიანი პროფესიონალები და ანუ შეიძლება ვაშაძის ფრაქცია და თქვენი გაერთიანდეთ და საერთოდაც არჩევნებზეც სამომავლოდ ერთად გამოხვიდეთ? ამ საკითხს არ გიდასტურებთ, არანაირ გაერთიანებაზე არ არის საუბარი, შეიძლება იყოს ორი ფრაქცია
თუმცა ასე ვთქვათ, კიდევ მეორე მოვლენებს ნუ გავუსწრებთ, ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ლელოს ფრაქციაზე. კარგით, მადლობა მამკა, წარმატებას გისურვებთ, საინტერესო ინტერვიუ გამოგვივიდა. მე მშვიდობები ლელოს ლიდერს მამკა ხაზარაძე, სტუდიაში უკვე ნინო ბურჯანაძე ყავს, ერთიანი საქართველოს ლიდერი. გამარჯობათ ქალბატონ ნინო, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება, თქვენ სამართალმცოდნე ბრძანდებით პოლიტიკოსობის პარალელურად და აი როგორ შეფასებას მისცემდით იმას, რომ გირაო დღეს, შუა დღეს უკვე იყო გადახდილი, მაგრამ მელია ამ წუთამდე არ გამოსულა ჯერ გარეთ, ანუ ადვოკატებს ზარიც კი არ აქვთ მიღებული სასამართლოდან, პროკურატურამ თქვა, რომ უბრალოდ ვერ მოასწრეს. პირველ რიგში ძალიან მიხარია ის, რომ ნიკა მალე თავისუფალი იქნება, მინდა პირველ რიგში მივულოცო მისი ოჯახის წევრებს, მშობლებს, რომლებიც ბუნებრივია ყველაზე მეტად ნერვიულობდნენ ნიკას და ყველა მის გულშემატკივარს. ერთი რამე მინდა ვთქვა, მაინც ცოტა შთაბეჭდილების ქვეშა ვარ, როგორ ჩანს, მე და თქვენ რომ მოხვდეთ ციხეში, ჩვენ ასე თბილისურად ვაშკაცურად ვერ დაგველაპარაკებიან, თქვენ როგორც არა თბილისელს, მე როგორც ქუთაისელს. თბილისელი ვარ, უბრალოდ სამტრედიაში ვარ დაბადებული, მაგრამ ხო, იმიტომაც დავსვი ეს კითხვა. შეიძლება ხა ესე არ უნდა გამოვედევნოთ ალბათ ერთმანეთს სიტყვებზე, მაგრამ ეს რაღაც მაჩვენებელია ხოლმე და არც თუ საუკეთესო. რაც შეეხება პროკურატურის მოქმედებას, ინგა, ნუ დაუთმობთ ამას განსაკუთრებულ დროს, მე და თქვენ, იმიტომ რომ არაფერი სხვა მოსალოდნელი არ იყო ამ ხელისუფლებიდან და ამ პროკურატურისაგან. ხო, ნუ აი ესეც მანიშნებელია იმისა, როგორი უპასუხისმგებლოები არიან, როგორი თავმოუბმელები არიან, ხომ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ იქნებოდა ხო გირაო გადახდილი, ხა ბუნებრივია ეს ინფორმაცია უკვე შიგნიდან არსებობდა და ელემენტარული უპატივცემულობაა, თუნდაც იგივე ევროკავშირის ის, რომ გირაო უკვე გადახდილია და ადამიანი ისევ ციხეშია. მე უბრალოდ უფრო ფართოდ შევხედავდი ამ სიტუაციას და ალბათ თქვენთან ერთად უფრო გამიაზრდება. და იმოდით ეხა მამუკარაზეც საუბრობდა, იქიდან გამომდინარე დაგისვამ თუ შეიძლება მე კითხვას. მან თქვა, ჩვენ რომ არ მოგვეწერა ხელი ამ შეთანხმებისთვის, გირაო გადახდილი იქნებოდა? არ იქნებოდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო დათქმა. მან თქვა, ჩვენ რომ არ მოგვეწერა ხელი, რურუა გარეთ იქნებოდა, პრეზიდენტის შეწყალებას გამოსცემდა, რა თქმა უნდა, ეს ასე არ მოხდებოდა. ანუ კონკრეტული შედეგი მოიტანა ამ შეთანხმებაზე ხელმოწერამ. არ მეთანხმები. ქალბატონო ინგა, საქმე რაშია, იცით? ჯერ ერთი მოდით შევაფასოთ რა მოხდა და აუცილებლად გადავალ იმ კითხვაზე, რაც თქვენ ბრძანეთ. პირველი, ქვეყნისათვის სრულიად სამარცხვინო რამ, როდესაც ესე ვთქვათ, ქვეყანა ედავება ადამიანს პარლამენტის აღებას, ქვეყნის გადატრიალებას და უშვებს გირაოთი და თავაზობდა სხვათა შორის გირაოთი გამოშვებას ნიკასაც რომ გადაეხადა. ეს მართლა უპრეცედენტოა, როგორც სამართალმცოდნე გეუბნებით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეუთავსებელია, ესე ვთქვათ, ქვეყნის გადამტრიალებლის, პარლამენტში შემვარდნელის, სახელმწიფო გადატრიალების მუხლი. სულში პრესკონფერენცია არ გახსოვთ თქვენ. მალხაზ მაჩალიკაშვილზე ტერორისტიაო რო გითხრეს და მალხაზ მაჩალიკაშვილი თავისუფლად რომ გადაადგილდება, მე კი არ ვამბობ რომ რატო გადაადგილდება. უბრალოდ კაცის გამო საგანგებო პრესკონფერენცია ჩაატარეს, გითხრეს რომ ტერორისტიაო, ტერაქტს აწყობდაო და არც არაფერი ასე რომ არჩევანი იყო ან ბატონი მალხაზი ხო და ანუ რატომ უნდა გაგვიკვირდეს რომ სახელმწიფოზე შტურმის შეტევის გამო როგორც ბრალდება ითვალისწინებდა მელია ციხეში გაუშვეს და ეხა უშვებენ გირაო. არ მიკვირს, უბრალოდ დავასრულებ ფრაზას, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ ბატონი მალხაზი და ძალიან პატივს ვცემ ამ ადამიანს, იმიტომ რომ ყველა თავის მოქმედებაში მიუხედავად თავისი ძალიან დიდი გამწარებისა ის სახელმწიფოს უფრთხილდებოდა და რა თქმა უნდა ასეთი ცილისწამების შემდეგ სახელმწიფოს ორი გზა აქვს, ან ეს კაცი უნდა ჩასვას ციხეში, ან ის უნდა გაანთავისუფლოს სამსახურიდან, ვინც მას ტერორისტს აბრალებდა, როცა არც ერთი არც მეორე ხდება, მართლა რაღა უნდა გაგიკვირდეს. იგივე მოხდა ნიკა მელიასთან დაკავშირებით. მაგრამ სამარცხვინო ეს ქვეყნისთვის არის, ჩვენთვის არის იმ ადამიანებისთვის, ვინც დღესაც იძახის რომ ნიკა მელია არ არის პოლიტპატიმარი, აბა არა პოლიტპატიმარზე და ესე ვთქვათ ხულიგნებზე ევროკავშირი გირაოს არ იხდის. თუმცა თავისთავად ის ფაქტიც რომ ევროკავშირს მოუწია გირაოს გადახდა, არც ეს არ არის მაინდა-მაინც
მაინც ასიამოვნო ფაქტი, იმიტომ რომ მე მაგალითად უფრო კმაყოფილი ვექნებოდი, რომ ევროკავშირს მიაღწია იმისათვის, რომ ოლიგარქი ეიძულებინა, რომ პოლიტიკური პატიმარი გამოეშვა ციხიდან. მაგრამ იმდენად, ესე ვთქვათ, შიხში აღმოჩნდა სიტუაცია შესული, რომ კრიზისის განსამუხტად, ვინაიდან ვერ მიაღწიეს იმას და სხვათა შორის ოპოზიციის სისუსტით, რომ ოლიგარქისთვის დათმობა ეიძულებინათ, ევროკავშირმა დათმო, თორე რას გულისხმობთ ოპოზიციის? იცით რა, ეხლა მე პატივს ადამიანურად ნამდვილად ბატონ მამუკას და სიმართლე გითხრათ, ეხლა ლელოზე დიდი ისრები არ წამოსულა ამ ხელმოწერის შემდეგ, უფრო იმიტომ, რომ ლელო, ესე ვთქვათ, ჩუმად იყო და ესე ვთქვათ, ძალიან ესეთი ტონით არ გველაპარაკებოდნენ, ჭკუის დამრიგებლური ტონით და თუ ეხლა აქეთ დაგვიწყებენ ბრალის დადებას, მაშინ ცოტა სხვანაირი იქნება ჩვენი ტონალობა. არა, არ ვემუქრები, ეხლა მე მუქ არა პოლიტიკურ კეთილგანწყობილი ვარ იმ ადამიანების მიმართ, ბატონი მამუკას მიმართ, ბატონი ბადრის მიმართ, ახალგაზრდების მიმართ, ვინც იქ არიან. რომ არ მოწერილიყო ხელი, ეს შედეგი არ დაიდებოდა. და იცით რა, ეს შედეგი არ იყო მთავარი. ეს შედეგი ყველა შემთხვევაში დაიდებოდა, იმიტომ რომ ადამიანები ერთად ყოფნით პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლებას ჩვენ მივაღწევდით. და ევროკავშირი უფრო ძლიერად იბრძოლებდა ამ ადამიანების გამოსაშვებად. არა, ეხლა ეს ბატონ მამუკას გონია ალბათ არა მარტო მამუკანი, სხვაებიც ხელმომწერები ამას ამბობენ, სხვა შანსი მე კიდე გეუბნებით, როგორ ძალიან გამოცდილი მომლაპარაკებელი, რომ იყოს სხვა შანსი. ეხლა მე ბატონ მამუკას არ შევეჯიბრები ნამდვილად საბანკო სფეროში და ფინანსურ სფეროში მოლაპარაკებებზე, ნებისმიერ მოლაპარაკებაზე რო წავიდე ამ ტიპის ალბათ ჩავაგდებ და გაეცინება ბატონ მამუკას, მე არ ვიტყვი რომ მეცინება მათ მოლაპარაკებაზე, მაგრამ ნამდვილად მეტი მესმის, ვიდრე ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ მოლაპარაკებებზე. ხელი რომ არ მოეწერათ, მივიღებდით რას? ხელი რომ არ მოეწერათ, მივიღებდით ჯერ ერთი მთავარს, მივიღებდით უპირობო განთავისუფლებას პოლიტპატიმრების და მივიღებდით ვადამდელ არჩევნებს. ჩვენ ახლა რა მივიღეთ ამ ხელმოწერით? დიდი ბოდიში ქალბატონო ინგა, მაგრამ ბატონო მამუკა, დიდი პატივისცემით, მაგრამ უკაცრავად რა. ეს ხო ვაჭრობა იყო. გამოვიდა რომ ჩვენ ვივაჭრეთ ნიკა რურუას და გიორგი რურუას და ნიკა მელიას ციხიდან გამოსვლით და ვევაჭრეთ არა მარტო ივანიშვილს, არამედ ივანიშვილმა გვაიძულა რომ ის ადამიანები ვინც ხელი მოეწერა, აიძულა რომ ევროკავშირთან ევაჭრათ. სამაგიეროდ ივანიშვილმა მიიღო რა, ეხა ივანიშვილი ჩვენზე მაგარი ვაჭარია. ჩვენ მას ვაჭრობაში ვერ ვაჯობებთ. ივანიშვილი გვევაჭრა ჩვენ ამ ადამიანების გამოყვანით და სამაგიეროდ მიიღო ის რომ ვადამდელი არჩევნები პრაქტიკულად ესე ვთქვათ გაურკვეველ ვითარებაში გადავიდა და უკაცრავად ბატონო მამუკა, მაგრამ ჩვენ თუ ესე ვთქვათ მაინდა-მაინც მარტო გიორგი რურუას გამოყვანა იყო საჭირო, მაშინ ნიკამელია ციხეში საერთოდ არ წავიდოდა, 6 თვის წინ შესულიყვნენ პარლამენტში და რურუას გამოუშვებდნენ. და ნიკამელია არიჯდა ციხეში იმისთვის ქალბატონო ინგა, რომ ესე ვთქვათ ევროკავშირთან შეთანხმებაში ემდგარიყო მისი გამოშვების თავაზე. ნიკამელია იჯდა იმიტომ რომ ადამიანები არჩევნები დაუშვათ საგარეო კურსი. უпроსტորით, აი მათი კურსზე მოდი ერთ წელიწადში ვილაპარაკოთ რა, ასე თუ გაგრძელდა და დავანებოთ განცხადებები გავიხსენოთ რამდენად მკვეთრი იყო ქალბატონინო. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, ანუ ოპოზიციას ღიად მოუწოდებდა, რომ შედით პარლამენტში. რატო? იმიტომ რომ ნახევარი ხალხი ვინც მაგიდაზე იჯდა მოლაპარაკების შესვლის წინ წინაღამეს ბრიუსელში რეკავდა, რომ ცოტა მაგრად მიაწექით ოპოზიციას და დათმობენო. ეხლა მართლა ყველაფერს ხო აქვს საზღვარი. ანუ ოპოზიციის წარმომადგენლები ურეკავდნენ. არ ვიცი. ამ შემთხვევაში მე ნამდვილად ლელოს არ გულისხმობ. ვინ? იყვნენ ასეთი ადამიანები და არ ცმალავდნენ თავიანთ როლს და თავიანთ განწყობას, ხო? ვიტყვი, როცა საჭირო იქნება. და პრინციპში გასაგებია ყველაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ოპოზიცია არ იდგა მყარად და უკაცრავად პასუხია და რადგან ეხა უბრალოდ ჩემ წინ ბატონი მამუკა იყო, ამიტომ და ჩვენ წინაშე უხერხულობას არ გრძნობენ? კარგია რომ ნიკამელია და გიორგი რურუა გამოვიდა, მაგრამ ჩემს ამომრჩეველს რას ეუბნებიან პარლამენტში რომ შელაგდნენ? თავის ამომრჩეველს ეუბნებიან, ალბათ მისი ამომრჩევლის დაკვეთა იყო ის რომ შესულიყვნენ პარლამენტში. ხო, მაგრამ ჩემი ამომრჩევლის დაკვეთა? აი, მაგალითად ლელოს ამომრჩევლის დაკვეთა ნამდვილად იყო ჩემი აზრი. ეგ გამოჩნდება ადგილობრივ არჩევნებში. მე მივეცი ხმამად და მე მინდოდა რომ ქუჩაში არ მენახა. რატომ იცით ლელოს ნუ ეს ჩემი არჩევანი. კარგი. არა, ეხა უყურეთ, აი უყურეთ, ჩემი არჩევანი იყო და
მე მინდოდა რომ პარლამენტიდან მომხდარ მე მაგალითად მაწუხებს ქალბატონო ნინო ეხლა საშინლად ისევე როგორც თქვენ და ისევე როგორც უამრავ ჩვენს მაყურებელს პანდემიის თემა ეკონომიკური პრობლემები ჩემი უამრავი მეგობარი დარწმუნებული ვარ თქვენის დარჩნენ ნულით ყველაფრის გარეშე არა უყურეთ რას გეუბნები ბიზნესი დაიხურა აი ქვეყანას დედა აღარ ყავს და ამ დროს ხელისუფლება თავისთვის მარტო სახლშია რასაც უნდა იმას აკეთებს და მე მინდოდა რომ საპარლამენტო ტრიბუნიდან ებრძოლა ოპოზიციას იმიტომ რომ ქუჩიდან ვერაფერი არა ქალბატონო ინგა მოდით რა არა უკაცრავად როგორ ვერ ვქენით და ამ ადამიანებს მართლა გონიათ რომ მათმა მაგიდას თანჯდომამ გააკეთა მიშელის დოკუმენტი მაშინ ვინ გააკეთა ეს გააკეთა ოპოზიციის ერთობა მათ შორის რა თქმა უნდა იმ ადამიანების ყოფნა მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა მათი წვლილი უგულებელყო ვინც ხელმომწერებს შორის არიან მაგრამ მათ გარდა უამრავმა იმ ადამიანმა ვინც ამ პროტესტში მონაწილეობას იღებდა ამ ბოიკოტმა რომელსაც თქვენ სკეპტიკურად უყურებდით იმ აქციებმა ქალბატონო ინგა არ გინდათ მიაქციოთ ყურადღება რატომ მოხდა რომ წინა ღამეს როცა 15 მაისი გამოცხადდა წინა ღამეს დაიბარეს ელჩებმა ხელმომწერი პარტიები იმიტომ რომ მათ შეეშინდათ და სწორად შეეშინდათ 15 მაისის აქციის არ უნდათ უბრალოდ რომ დიდი აქცია საპროტესტო აქცია და მოდი პირდაპირ თქვათ ქალბატონო ინგა ნახეთ ახლა რა მოხდა თქვენ რასაც ამბობთ მე აბსოლუტურად მოყვებით ამაში რომ ქვეყანას რა თქმა უნდა ნორმალური ვითარება ჭირდება მაგრამ ამ ხელისუფლებამ არა ნორმალურია ვითარება და იმიტომ მინდოდა რომ უბრალოდ მივხვდეთ საითკენ მიმყავს რა თქმა უნდა არა ნორმალური ვითარებაა გეთანხმებით როცა ოპოზიცია პარლამენტის ნაცვლად ქუჩაშია მაგრამ ეს ხომ არ არის ჩვეულებრივი ვითარება ნახეთ რა მოხდა როგორც კი ხელისუფლებამ დაინახა რომ ოპოზიციამ ამ დოკუმენტს ხელი მოაწერა მეორე დღესვე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში რაც ცვლილებები მიიღო აბსოლუტური იგნორირება გააკეთა ოპოზიციის გალახდა ოცნება ამისი არ დანახვა ძალიან სიბრმავეა კანონთან დაკავშირებით ხო ასევე აბსოლუტურად გალაღებულია მე დაგეთანხმებოდით თქვენ რა შემთხვევაში იცით რომ ვიტყოდი რომ აი აზრი აქვს იქ შესვლას და იქედან ბრძოლას ერთი კომენტარი რომ მომესმინა ოპოზიციის მიმართ და ამ პროცესის მიმართ პოზიტიური ოცნების მხრიდან და ლანძღვა გინება დაცინვა აბუჩა დაგდება მასხრა დაგდება როგორც ბიზნეს უყვარს სიტყვა ნახნახევარია იქ ოპოზიცია აბა ერთი მთლიანად შესული არა ქალბატონო იგა 60 კაცი მთელი არმია იქნებოდა ამ მაგიტო კი არა ნახნახევრად იბრძოლა ოპოზიციამ და გაილაღა ბიძინა ივანიშვილმა სამწუხაროდ ჩვენი კოლეგების ზოგიერთების გამოუცდელობის გამო, ზოგიერთების ემოციების გამო, იმის გამო, რომ მართლა სამართლია საფუძვლიანად იფიქრეს ალბათ, რომ ემან რაღაცა ევროპულ კურსზე დამუქრება, აწინახეთ თქვენ. რას გულისხმობ მაგას შემდეგ გადაცემებში გეტყვით. ინგა, მიადევნეთ თვალყური ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, თუ ბიძინა ივანიშვილმა გაილაღა, თუ ბიძინა ივანიშვილმა შეირჩინა ეს პარლამენტი, თუ ყველაფერი იმ სცენარით წავიდა, რაც ბიძინა ივანიშვილს უნდა, მერე ვილაპარაკოთ ერთი, ვინ უფრო პროევროპულად აზროვნებს, ისინი ვინც დღედაღამე ევროპულობას იძახიან და იჩემებენ, თუ ისინი ვისაც ესე ვთქვათ, აკრიტიკებენ და რა არის დღეს საქართველოს ევროპული კურსისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ქვეყანა გახდეს ნორმალური. ქვეყანა ვერ გახდება ნორმალური, როდესაც შენ ოლიგარქს უხანგრძლივებ ძალაუფლებას. დიდი ხნით ალბათ ვერა, მე ამის დიდი იმედი მაქვს, მაგრამ დღეს რა მოხდა ამ შეთანხმების შედეგად? მოხდა ის რომ გაპრავდა მაპატიეთ საზოგადოებას აი 1000 ბოდიში ვხდი ამ სიტყვებისთვის გაპრავდა ბიძინა ივანიშვილის პარლამენტი რომელსაც აქამდე ერქვა რუსი ოლიგარქის მიერ შედგენილი ერთპარტიული პარლამენტი. მაგრამ ჩვენი ყველა საერთაშორისო პარტნიორი ხომ ამას მოითხოვდა. აი ვიოლა ფონ კრამონის წეგან წავიკითხე განცხადება რომ ანუ აი ამ გირაოს გადახდის შემდეგ გადავიდეთ აი ყველას გზა უნდა წავიდეს პარლამენტში. ქალბატონო ინგა, ერთ კითხვას დავსვამ რაღაცა ისეთი ასოციაცია გამიშთა. აი მე იმედი მაქვს რომ ასეთი რამე არ მოხდება, მაგრამ ერთი წამი რომ დაუშვათ რომ ჩვენმა პარტნიორებმა გვითხრან რომ აი მოაწერეთ ახლა აფხაზეთის და ოსეთის აღიარებას და მათზე უარის თქმას ხელი და ხვალ ნატოში მიგიღებთო. ყველა პარტნიორმა რო გითხრას უნდა მოვაწეროთ ხელი? არა, ეს სრულიად სხვა თემაა ახლა ქალბატონო. არ არის სრულიად სხვა თემაა. არა, ეს სხვა თემაა და იმხელა დისკუსიის თემაა, ამაზე გადაცემებიც გქონია, დროც არ გვაქვს. მე ამ შემთხვევაში ვამბობ, იცით საით მიმყავს რომ ყველა რო გეტყვის
ხო შეიძლება რომ ისინი ცდებოდნენ. ეხლა იცით რა? ანუ უნდა ეომა ოპოზიციას, უნდა ებრძოლა მათთან. პარტნიორებთან ურთიერთობა ქალბატონო ინგა რას ნიშნავს? მე და თქვენ რამდენჯერ გვიბრძოლია ეთერში, მაგრამ ეს არასოდეს ჩვენს პირად ურთიერთობას არ შეხებია, ხო? გვიკამათია რაღაცაში დავთანხმები ვართ ერთმანეთს რაღაცაში. თქვენ ძალიან მაღალი კლასის პოლიტიკოსი ხართ. მადლობა და თქვენ განსხვავებით ბევრისგან, ვისაც ეთერში მწვავე კითხვას რომ დაუსვამ, მტრად მიაჩნია ყველა. მაღალი რანგის ჟურნალისტისგან კარგი მოსასმენია. მოკლედ და იცით რა არის ქალბატონო ინგა? ამას ნიშნავს პროფესიონალიზმი, რომ შენ იცი როგორ უნდა დასვა კითხვა და მე ვიცი თქვენ და მე ვიცი როგორ უნდა უპასუხო ამ კითხვას და ევროპელებთან მოლაპარაკებების დროსაც გნებავთ ამერიკელებთან, გნებავთ მტერთან, გნებავთ მოყვარესთან მოლაპარაკების დროს არის ის, რომ შენ მწვავედ და მკვეთრად უნდა დაიცვა შენი პოზიცია და დაარწმუნო და მით უმეტეს როცა მეგობრებს ელაპარაკები. მით უმეტეს მათ უფრო მკვეთრად უნდა აუხსნა, რომ დაქცევა არის ეხლა, რომ ივანიშვილს შეარჩინო შენ ადამიანებით ვაჭრობა და ევროკავშირმა კი რა თქმა უნდა უპრეცედენტო ნაბიჯი გადადგა და მადლობის მეტი რა გვეთქმის, მაგრამ ხო შეიძლება გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც იტყვიან იმას, რომ იძულებული გახდა ევროკავშირი რომ გირაო გადაეხა და აგერ ივანიშვილს რუს ოლიგარქს ვერ მოერია და პატიმარი ვერ გამოაშვებინაო. ეს ხო გარკვეულწილად პლუსთან ერთად ფრუსტრაციასაც ხო აჩენს გარკვეულად, იმიტომ რომ ვერ მოვედით მელიას გამოსვლის შემდეგ და თქვენი მოსაზრება როგორია? უნდა შევიდეს თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში და უნდა შევიდეს თუ არა თვითონ ნიკა მელია. მე ჩემი პოზიცია არის რომ უნდა შევიდე. მე შევიდოდი თავაწეული და წელგამართული მის ადგილას. ქალბატონო ნიკა ნამდვილად ნათელი წერტილი აღმოჩნდა აი ამ მთელ ესე ვთქვათ დავით არაბაში და ორომტრიალში და რაც არ უნდა ილაპარაკოს ახლა შალვა პაპუაშვილმა და კიდევ ვინ გააკეთა კომენტარები ახლა არ ვიცი გვარებიც კი აღარ მახსოვს. მე ვერ ვიმახსოვრებ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ანუ კონტაქტურები რო არ არიან ჩვენთან, ხო, რო არ მოდიან, არ ვიცი. ფასეულს არაფერს არ ამბობენ ქალბატონო ინგა და იმიტომ ადამიანი ერთხელ ხო უნდა ვნახო რომ სახელი და გვარი რო დავიმახსოვრე. ან რამე განსხვავებული და ჭკვიანური უნდა თქვას, რომ და არ იყოს მარტო მესიჯ ბოქსზე დამოკიდებული. და რაც არ უნდა ილაპარაკო ნიკაზე იმასთან დაკავშირებით, რომ ეს თქვა ვერ შეასრულა, ის თქვა ვერ შეასრულა, ნიკა მელიამ ყველაფერი შეასრულა, რაც თქვა. მან ის კი არ თქვა რომ ვერ დამიჭერთო. ნიკას ზურგზე გადაიარა მთელმა პროცესმა. ყველანი ვამბობდით რომ ადვილად ვერ დაიჭერთ თქო, ადვილად ვერ დაიჭირეს. ნიკა ღირსეულად იჯდა ციხეში. მან თქვა რომ მე გირაოს არ გადავიხდი. მან თქვა რომ მე ამინისტიის კანონს არ მომხრა. ასე რომ რაც არ უნდა ეცადოთ მეგობრებო, ბჭყალებში მეგობრებო, ეხლა და ოპონენტებო ნიკამელიას გაშავებას ვერ შეძლებთ, იმიტომ რომ ნამდვილად ნათელი წერტილია და ძალიან ღირსეული და თავაწეული გამოდის ციხიდან. ეხლა მე რომ თქვენ ჩემი აზრი გითხრათ ქალბატონო ინგა უნდა შევიდეს თუ არა ნიკა პარლამენტში ან ნაციონალური მოძრაობა არაკორექტული იქნება ჩემის მხრიდან, იმიტომ რომ გარკვეულწილად ხა როცა შევხვდები ნიკას დაველაპარაკები მას და მის მეგობრებს ჩემს პირად მოსაზრებებს ვეტყვი და ამის შემდეგ უფრო სწორი იქნება რომ ჩემი არგუმენტები ვთქვა. მანამდე ვფიქრობ რომ არასწორია, მაგრამ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, კარგია როცა უდანაშაულო ადამიანები არიან გარეთ, მაგრამ ეს ადამიანები და ბევრი სხვა თითეული ჩვენგანი, თქვენ სხვათა შორის, რომელიც სხვანაირად უყურებთ პროცესს, მაგრამ მიზანი იგივე ქონდათ, რაც ჩვენ, რომ ქვეყანაში ნორმალური არჩევნები ჩატარდეს და მე კოალიციური მთავრობა არც ერთი პარტიის დომინაციის უკვე საბოლოოდ დასკვნა მაქვს, რომ ანუ ერთ პარტიული მართლობა ჩვენი ტიპის ქვეყანაში არის ხო და ქალბატონო ინგა რა შეიცით საქმე, რატო იყო მნიშვნელოვანი, ხო? ეხა ვინმე შეიძლება მითხრას, რომ ეხა თქვენ თუ ამბობთო რომ რა აზრი აქვს ოპოზიციას პარლამენტში ვერაფერს ვერ იზამენო, მაშინ რა აზრი აქვს ახალი არჩევნების შესვლა? ახალ არჩევნებს ის აზრი ქონდა და ვადამდელ არჩევნებს რომ როგორც თქვენ სწორად თქვით, კოალიციური მთავრობით მოვიდოდა ოპოზიცია და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან განსხვავებული ხედვები გვაქვს ბევრ საკითხში, არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი, სადაც თანამშრომლობის საშუალება არის და ეს კოალიცია გადაარჩენს მარტო ქვეყანას და სხვაგვარად არ გამოვა და ამიტომ ძალიან უდაგვამადლიან ახლა იმ დოკუმენტს, რომლითაც პარლამენტში შედის. ჩემმა ერთმა კოლეგამ მომწერა, რომ რანგის აღარ არისო ნინო ბურჯანაძეო, ანუ
გულისხმობდი მაღალ კლასს ალბათ, მაგრამ იყო თავის დროზე იმხელა რანგის ორჯერ პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი, პარლამენტის იმდენი ხნის თავმჯდომარე, ასე რომ შინაარსობრივად მიმიხვდით ალბათ, როცა ვთქვი მაღალი რანგი თქო, ისე რაკიღა ესეთი რამ შეგისწორეს ქალბატონო ინგა თქვენს ესე ვთქვათ რესპონდენტს ვეტყვი რომ ყველა ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყანაში და ევროპაზე რომ ვლაპარაკობთ ჩემი რანგის პოლიტიკოსებს ყოფილებს არ ეძახიან როგორც მსოფლიო ჩემპიონი პატივცემულო ბატონო თუ ქალბატონო რჩება მსოფლიო ჩემპიონად და როგორც უკაცრავად პასუხია და პელეთ რჩება მე სკამი მექნება თუ არ მექნება რჩები იმათ რაც ვარ და ჩემი ესე ვთქვათ რანგი და რენომე ამით არ იცვლება და თანამდებობა კი ბატონო მას როცა იმ რანგზე საუბრობთ რაზეც საუბრობდი როცა ეჭირა ეს თანამდებობა არასოდეს არც ერთი დღევანდელი პოლიტიკოსი ალბათ ამას არიზამ და არასოდეს არც ერთი ინტერვიუზე უარი არ უთქვამს იმის მიუხედავად რომ ძალიან მწვავე ეთერები მქონდა მასთან ასე რომ და არც საყვედური მწვავე ეთერებისთვის არასოდეს და მე ამას ყოველთვის ხაზგასმით მადლობა ქალბატონო თქვენ ძალიან მანებივრებთ მე არა მე მიყვარს ფაქტების აღნიშვნა ბევრი მწვავე კითხვა დამისვამს ბევრი დისკუსია გქონია მაგრამ რა ვქნა ალბათ იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ ჩემთვის ძალიან ფასეულია როგორ მაფასებს მე ხელისუფალი რამდენად ის მაღიარებს მე და არ დამადანაშაულებს პოლიტიკურ მიკერძოებაში და ჩემს კეთილსინდისიერებაში არ შეიტანს ზეც მაშინ როცა ვკითხავ რომ ეს რაღაც მე ვერ გავიგე რატო გააკეთე და რატო გააკეთე წარმატებას გისურვებ ძალიან დიდი მადლობა თქვენ უსმენდით ნინო ბურჯანაძეს ახლა კი დროებით შეგასვენებთ რეკლამით და რეკლამის შემდეგ აკონტროლებს თუ არა კრიმინალური სამყარო საქართველოში სამართალს მე მოგიყვებით რეკლამის შემდეგ ამბავს იმის შესახებ როგორ უზრუნველყო კრიმინალურმა დაჯგუფებამ იმაზე ეფექტური ღონისძიების გატარება ვიდრე სახელმწიფომ იცავს თუ არა სახელმწიფო დამნაშავეებს და აქვთ თუ არა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე გავლენა კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლებს რამდენიმე დღეა სასამართლო მკვლელობისთვის დაპატიმრებული პირი გაათავისუფლა მოკლული ახალგაზრდა კაცის ოჯახი ამბობს რომ როცა ქვეყანაში მართლმსაჯულება შეუძლებელია ისინი სამართალს საკუთარი ხელით აასრულებენ სიტუაცია დაძაბულია ოჯახის ადვოკატი გვეუბნება რომ მათ პირდაპირ ეთერიდან დეტალების და მტკიცებულებების წარმოდგენის გარდა აღარაფერი დარჩენიათ რადგან როცა მართლმსაჯულება დამნაშავის დასჯას ქვეყანაში ვერ უზრუნველყოფს ანგარიშწორება რეალური საფრთხე ხდება მოკლედ მოგიყვებით ამბავს იმის შესახებ როგორ უჭირავს ხელში გამოძიებას მტკიცებულებები სათვალთვალო კამერების ჩანაწერები თუმცა ადამიანი რომელიც დაპატიმრებული იყო გამოუშვეს გარდაცვლილის ახლობლები დახმარებას ითხოვენ დამნაშავის დაკავებას და დასჯას მოითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში სამართლის აღსრულებას თავად შეეცდებიან ბრუნდებით ამ თემით რეკლამის შემდეგ